გადავიდეთ შემდეგ მოხსენებელზე, ეს გახოთ ქალბატონი ნანა რეზესიძე, რომელიც დმანისის მუნიციპალიტეტში კერძო ასე ვთქვათ პირის კუთვნილ საკარმიდამო ნაკვეთზე ჩაატარა არქეოლოგიური სამუშაოები. ქალბატონი ნანა, ხო გესმით ჩვენი? დიახ, მოგესალმებით, გესმით ალბათ ჩემი. პირველ რიგში მადლობა მინდა გადაუხადო საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნულ სააგენტოს, რომ მოგცვა საშუალება სესიაში მიგვეღო მონაწილეობა და გაუკეთა ორგანიზება. ძალიან მოკლედ მინდა ვისაუბრო მხოლოდ ერთ სამარხზე, რომელიც გაითხრა დმანისის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე და ეს ატარებდა გადარჩენით ხასიათს ატარებდა. თვითონ სამარხი მდებარეობს, ეს არის დმანისის სამაროვნის მიმდებარე ტერიტორია, აინახავთ ალბათ წითლად არის აღნიშნული. ეს არის მთლიანად სამაროვნის ტერიტორია, როგორც ხედავთ და ეს ძალიან ახლოს მდებარეობს დმანისის სამაროვანთან, მაგრამ აღსანიშნავია მეორე ფაქტიც, რომ აქვე ახლოს მდებარეობს მეორე სამაროვანიც, რომელიც არის ცნობილი შუშის სამაროვნის, ანუ დმანისის ნეკროპოლის სახელწოდებით, მაგრამ განსხვავებით ამ სამაროვნებისა, ეს სამარხი შემდგომ როგორც მოგახსენებთ, არის სხვა პერიოდის, ეს არის მტკვარ-არაქსული პერიოდი და ეხლა გადავიდეთ უშუალოდ იმ ტერიტორიაზე, სადაც აღმოჩნდა ეს სამარხი. ეს არის თბილისი ერევნის მიმართულების საავტომობილო გზისპირა მონაკვეთი, ეს არის სიმხარ ჩოფუროვის საკარმიდამო ტერიტორია და სწორედ მან გაზაფხულზე, როდესაც პირველი ჩაკეტვის ეტაპი იყო, შეგვატყობინა, რომ როდესაც ახორციელებდა მის საკარმიდამო ნაკვეთზე ხეხილის ჩასარგავად ღრმა ორმოების ამოთხრას აღმოჩნდა სამარხი. როდესაც მივედით საკარმიდამო ნაკვეთზე, დაგვხვდა ესეთი სიტუაცია. ფაქტიურად სამარხი გათხრილი იყო, ხედავთ ალბათ, როგორ სიტუაციაში ჩანს მთლიანად სამარხის კონსტრუქცია, ასევე ჩანს ორი მთელი ჭურჭელი, რომელიც ჩაყოლებული იყო სამარხთან და ასევე ჩანს ანთროპოლოგიური მასალა ნაწილობრივ. ჩვენ რა თქმა უნდა მოვახდინეთ რეაგირება, დავაკონსერვეთ არქეოლოგიური ობიექტი და დაველოდეთ არქეოლოგიურ გათხრებზე ნებართვას და გაზაფხულზე შევდექით ამ არქეოლოგიური ობიექტის შესწავლას. როგორც უკვე აღნიშნე, ეს იყო გადარჩენი ხასიათს ატარებდა. ავიღეთ სამისავზე თხრილი, რადგანაც გვინდოდა დაგვეტესტა თუ იყო ამ სამარხის ირგვლივ რაიმე კულტურული ფენა. ესეთი სახით დავიწყეთ მუშაობა, დაახლოებით 70-80 სანტიმეტრის ჩასვლის შემდგომ ამ თხრილში ჰორიზონტალურად ჩავდიოდით, რა თქმა უნდა, აღმოჩნდა, რომ სამარხის ირგვლივ ტერიტორია იყო სრულიად სტერილური. ეს სხვადასხვა ეტაპები არის თხრილის გათხრის, ჩავედით ამ დონეზე, დაახლოებით 70-80 სანტიმეტრი, მთლიანად თხრილი აღმოჩნდა სრულიად სტერილური და ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ შევჩერებულიყავით თხრილში და გაგვეგრძელებინა სამარხის შემორჩენილი ნაწილის გათხრა და მივიღეთ ესეთი სახით სამარხი, რომელიც არის შეკრული 7 დიდი ქვისგან, მას აქვს მომრგვალებული ფორმა, ჩემთვის რაღაცა 5 კუთხეთსაც კი გავს. ხო და სამარხი გამართული არის ანუ სამარხის იატაკი მოპირკეთებული იყოს სხვადასხვა კერამიკის ჭურჭლის ფრაგმენტებისგან, ხედავთ თქვენც და სწორედ ამ კერამიკის ფრაგმენტებისგან შექმნილ ჯავშანზე იყო დასაფლავებული მიცვალებული გახდათ მოზარდი, ანთროპოლოგიური მასალა მეტად ცუდად არის შემორჩენილი, ხედავთ ფოტოზე და მაგრამ მისი თავის ქალის მდებარეობა
წყობით და კიდურების მიხედვით დადგინდა, რომ სამარხი დამხრობილი არის აღმოსავლეთიდან დასავლეთით, იგი არის ემბრიონის პოზაში დამარხული მარცხენა მხარეს, სახით სამხრეთით. ჩაყოლებული ჰქონდა ორი მთელი ჭურჭელი, რომელიც უკვე ჩანდა, როდესაც ჩვენ მივედით სამარხის სანახავად და აი ესეთი სახე მიიღო სამარხმა საბოლოოდ. როდესაც უკვე ამოვიღეთ ანთროპოლოგიური მასალა და ეს მთელი ჭურჭლები, მივიღეთ აი ესეთი სახის იატაკის ჯავშანი, რომელიც უკვე აღნიშნე, რომ შესგებოდა სხვადასხვა კერამიკული ფრაგმენტებისაგან. და მოვახდინეთ რა თქმა უნდა დაფიქსირება ამ სიტუაციაში და შემდგომ უკვე მოვახდინეთ ამ კერამიკული ფრაგმენტების აღებაც და აი ესეთი სახე მიიღო საბოლოოდ ამ სამარხმა. ეს გახლავთ თვითონ თხრილის და სამარხის ჭრილი, აქ არის ნუმერაციით არის აღნიშნული კონტექსტების მიხედვით დავყავით სამარხი და თვითონ თხრილი, აქ არის უშუალოდ აღწერილი თუ რომელ კონტექსტს რომელი ფენა და კონსტრუქციის ნაწილი შეფარდება, აქვე არის მითითებული როგორც ხედავთ მანსელის ფერები და სიმაღლე, რა თქმა უნდა ძეგლზე მოვახდინეთ ტოტალური აზომვის აპარატით დაფიქსირება და აგეგმვა ყველაფრის და წარმოდგენილი არის თქვენ წინაშე თუ რა სახით არის თხრილი და სამარხი. ეხლა უშუალოდ გადავალ თვითონ მასე კერამიკულ მასალაზე, როგორც უკვე გითხარით, ორი ჭურჭელი სრულიად მთელი სახით იყო სამარხში, ეს გახლავთ ცალყურა სასმისი, აგრეთვე მინდა უშუალოდ აღვნიშნო ეს მეორე მთელი ჭურჭელი, რომელიც არის ცრუყურებიანი ან როგორც კოპებიანი თასი. და აგრეთვე მინდა აღვნიშნო, რომ როდესაც ჩვენ იატაკის ჯავშანი ავიღეთ და მოვახდინეთ მისი გაწმენდა, გარეცხვა და შემდგომ შევეცადეთ მოგვეხდინა მისი რესტავრაცია და მივიღეთ, რომ დაახლოებით 10 ჭურჭლის ფრაგმენტთან ჰქონდა საქმე ამ სამარხში, აღდგა რამოდენიმე ჭურჭელი ნაწილობრივ, რა თქმა უნდა, ეს იყო მაგალითად ხუფი, რომელსაც თქვენ ხედავთ, ეტყობა მასებში ყოფნის კვალი, აგრეთვე ქოთნის ფრაგმენტი, კეცის ფრაგმენტი, რომელიც ნაწილობრივ იქნა აღდგენილი, სხვადასხვა ტიპის და ზომის დერგის ფრაგმენტები და აი ხედავთ, ეს არის სრულიად ის ჭურჭელი, რისი აღდგენაც მოვახერხეთ იმ ფრაგმენტებისა, რისგანაც იყო შექმნილი ამ სამარხის იატაკი. მოგიხსენებათ, რომ ეს ცალყურა სასმისები ძალიან ფართოდ არის გავრცელებული მტკვარ-არაქსის კულტურის არეალში, ასევე ეს ცრუყურებიანი თასი ის მრავლად არის მაგალითად ძეძვების ნამოსახლარზე დაფიქსირებული და გამოფენილი არის ბოლნისის ახლად გახსნილ მუზეუმში და აგრეთვე მინდა აღვნიშნო ამ სამარხთან მიმართებაში ინფორმაცია, რომ 1982 წელს მაშავერის არქეოლოგიურმა ექსპედიციამ კახა-კახიანის ხელმძღვანელობით აქვე ახლოს მდებარე საფარლოს ტერიტორიაზე, სოფელ საფარლოს ტერიტორიაზე გათხარა სწორედ მტკვარ-არაქსის პერიოდის ძალიან მსგავსი კონსტრუქციის მქონე სამარხი და როგორც მე ვიცი, ანუ ის კერამიკული მასალაც ძალიან მსგავსი იყო ამ სამარხისა. საინტერესოა ეს თემა, რომ ასე ცალკეულ ერთი სამარხის სახით აი ამ ძალიან ახლო მდებარე ტერიტორიაზე გვაქვს ეს ორი სამარხი და აგრეთვე ის, რომ ამ სამარხის ირგვლივ არ დაფიქსირებულა სხვა რაიმე არქეოლოგიური ობიექტი. ეს მოკლედ რისი თქმაც მინდოდა ამ სამარხის შესახებ, ანუ წინასწარულად და კერამიკული მასალაზე დაკრძნობით ჩვენ ის დავათარიღებთ მტკვარ-არაქსის პერიოდით და
ეს არის მოკლე ინფორმაცია ამ სამარხის შესახებ. და აგრეთვე დიდი მადლობა მინდა გადაუხადოთ მაის არქეოლოგიურ ექსპედიციის წევრებს, რომლებიც სრულიად უანგაროდ ასრულებდნენ ამ არქეოლოგიურ სამუშაოებს ამ არქეოლოგიურ ობიექტზე. დიდი მადლობა. პირიქით მადლობთ ყურადღებისათვის. დიდი მადლობა. დიდი მადლობა მშვენიერი ინფორმაციული თვალსაზრისით არაჩვეულები. რა მაინტერესებს ნანა? დიახ, ბატონო ნინო. ფორმა, რა თქმა უნდა, განსხვავებული, მაგრამ გადახურვა იცით პირველი რაც ჩვენ ვიკითხეთ, როდესაც მივედით არქეოლოგიურ ობიექტზე, იყო ეს კითხვა, იყო თუ არა ეს სამარხი რაიმე ფორმით გადახურული. რაზეც მივიღეთ პასუხი, არ ვიცი ეს დაეჯერება თუ არ დაეჯერება, რომელიც ვერ ერკვევა ამ არქეოლოგიურ საკითხებში, რომ ამან არ ყოფილა არანაირი გადახურვა. ასე რომ ჩვენ რომ მივედით, ეს თითქმის გათხრილი იყო უკვე სამარხი. ამიტომ ვერ გაგცემთ მაგაზე პასუხს. დაეჯერება ეს თქვენი აზრი მაინტერესებს ხალბატონო ნინო, ვიცი რომ თქვენ მუშაობთ ამ თემაზე. შალოთ კერამიკაზე ვაქვს საუბარი, რომელიც არის ძეძვების ნამსახლარზე. ნევრად იყო გავლებული, მართალი გითხრათ, სასიამოვნო პარალელი იყო მოსასმენადაც და ისედაც პარარაქია, რა თქმა უნდა, უდაოდ. უბრალოდ აქ ლაპარაკი იქნება მერე რა პერიოდის და როგორი. დიახ, რა თქმა უნდა. მადლობა დიდი. დიახ. შეიძლება მე მაქვს კითხვა მომხსენებელთან. გისმენთ ბატონო გიორგი? ბატონო ანა, მინდა ძალიან კარგი მოხსენება იყო, კარგად გათხრილი, კარგად დოკუმენტირებული, რა თქმა უნდა. იმის გამო რომ ეს არის სავარგული და ალბათ აქ ტექნიკით იქნებოდა, მე ვერ ვიტყვი რომ ეს არის მრგვალი ფორმის ქვებით შედგენილი სამარხი. არის მოზარდის და რა თქმა უნდა. დიახ, მოზარდის არის, დიახ და ეს უკაცრავად ჩვეულებრივად შეიძლება ჩვენ ჩავთვალოთ როგორც ქვასამარხი და სრულიად სიახლეა ჩემთვის შეიძლება მე არ ვიცი ამ ინფორმაცია არ მაქვს პირველი შემთხვევა როდესაც სამარხის ბავშვის სამარხის იატაკი არის მოშანდაკებული აი ამ თიხის ჭურჭლის ფრაგმენტებით. ეს მართლაც სიახლეა ჩვენ ვხვდებით ნაგებობებში, იატაკის დონეზე, სხვადასხვა კერების სიახლოვეს, ნატეხებით მოფენილ იატაკებს, რომელიც შემდეგ არის გადალესილი. რაც შეეხება თარიღს, ჩემი აზრით, რა თქმა უნდა იყოს ეს თქვენ ბრძანეთ რომ ყვარარაქსის პერიოდს მოვიდეთ, ყვარარაქსის კულტურის წრის სამარხია, რა თქმა უნდა და საკმაოდ ადრეული ეტაპი. ადრეულით ჩადდა. ატარფის ფორმის მიხედვით. ეს ძალიან გავს მან ქვემო ქართლში სხვადასხვა ადგილზე გამოვლენ ადრეულ ყვარარაქსულ მასალებს და მათ შორის ძედვებზე ჩვენ გვაქვს როგორც წესი პატარა მოზარდი მიცვალებულებისთვის ან ერთი ან ორი ჭურჭელი არის ხოლმე ჩატანებული, ისე რომ ამ თვალსაზრისით ეს სამარხიც არ დგას ცალკე იმ სამარხებისგან, რომელიც ჩვენ მაგ რეგიონში გვაქვს შესწავლილი. დიდი მადლობა მოხსენებისთვის კიდევ ერთხელ. სწორედაც რომ კათხასასმისის და ბადის ერთობლიობა იგრძნობა ხოლმე სამარხებში. მაქვს ერთი შეკითხვა, ხო? დიახ, ბატონო ირინა გისმენთ? საინტერესო მოხსენება იყო. დიდი მადლობა. კეთების მაგალითს ბავშვების სამარხები გამართული არის ნაგებობებში, რომელიც იატაკზეა და არა ჩაჭრილი იატაკში. იატაკზე, დიახ, ესეც იატაკზეა. არა, მე რატო გეკითხებით, იცით, ქვის თვითონ წყობა, რომელიც არის სამარხის საზღვრები, არის თუ არა რაიმე ნაგებობის იატაკზე. გარეთ ხო არ გინახავთ იმავე დონეზე, ანუ რამდენად ის სამარხის იატაკის დონე და გარე პერიმეტრის დონე ერთი იყო იქა? თუ იცით, რატო ძალიან ხშირია შიგ ნაგებობებში დგას ზედ იატაკზეა გამართული და გარეთ რამე ნაგებობა.
დიახ, სწორედ და ამიტომ იყო რომ ჩვენ გადავწყვიტეთ რომ 3-3-ზე თხრივი გაგვეკეთებინა რომ არ გაგვპარვოდა თუ სამარხის ირგვლივ რაიმე იმაზე კულტურულ ფენაზე იქნებოდა საუბარი და აღმოჩნდა რომ სრულიად სტერილური იყო და ეს მხოლოდ ერთი კულტურული არქეოლოგიური ობიექტი მდებარეობდა ამ ტერიტორიაზე, მაგრამ ისე საერთოდ როგორც ამ სიმხატ ჩოფუროვისგან ჩვენ მივიღეთ ინფორმაცია მთელი ამ სავარგული როდესაც მიდიოდა ანუ სამუშაოები ხნათესვა და ასე შემდეგ მათ ჩდება სხვადასხვა პერიოდის ისინი თიხის ჭურჭლის ფრაგმენტები მაგრამ ძირითადად ეს იყო შუა საუკუნეების და ასევე აქ არის აღმოჩენილი ისინი რა ქვია საფქვავი ქვები ხელსაფქვავები დიახ ხო ეს უხვად არის მე გავუგავთ რა მაინტერესებდა იცით აი გარე პერიმეტრზე თუ ჩახვედით ისე დონეზე რაც იატაკი არის შიგნით იმ სიღრმეზე თუ ჩახვედით არა არ ჩავედით იმ სიღრმემდე რადგანაც სრულიად სტერილური იყო კარგი მე დავამატებდი ვირას აი შეკითხვას თუ აზრს კიდევ ინფორმაციას ყოველთვის არ არის მოზარდების სამარხები მაინც და მაინც ნაგებობებში გამართული. ამისი მაგალითის დასახელება ისევე შეიძლება ძეძვებიდან მოვიტანოთ მესამე ტერასაზე ჩვენ გვაქვს სამი სამარხი აკლდამა გაითხარა და იქვე იყო მოზარდის სამარხი. 40 სამარხის არ იყო იქაც ორი პატარა ჭურჭელი ახლდა ამ მიცვალებულს. ასეთივე კიდევ მეორე მაგალითის მოტანა შემიძლია მოყვანა ნაჭივჭავებზე თერწყაროსთან ახლოს 2004 წელს გაითხარა აკლდამები და იმ აკლდამებთანაც იყო ასევე მოზარდის სამარხი გამართული. ისე რომ ყოველთვის არ არის აუცილებელი რომ გინდა თუ არა მაინც აგებობაში უმრავლეს შემთხვევაში ახლა 14 სამარხია ბავშვის და აქედან 13 ოთახშია გამართული ხო ნუ ეს კითხვის ფორმა იყო მხოლოდ როგორც მე მივხვდი და არა მე არ ვამბობ მე ვამბობ რომ არის ცალკეული შემთხვევები როცა ცალკე ეს და არ არის რაღაც ამ შემთხვევაში სასიამოვნო იქნებოდა რამე სხვა კონტექსტთან მიბმაც გასაგები დიდი მადლობა ხალბატონ ნანა. დიდი მადლობა პირიქით და ჩვენ ანთროპოლოგიური მასალა გადავეცით საქართველოს ეროვნული მუზეუმის ანთროპოლოგიის ფონდს ხალბატონ მარინე ჭკადუას ანთროპოლოგს და ველოდებით შედეგებს. მართალია ძალიან არის დაზიანებული, მაგრამ შემორჩენილი არის კბილები, რომელიც საკმაოდ დიდი ინფორმაციის მატარებელია. ერთი რაღაც მე რაც იმ ფოტოზე შევნიშნე იცით ძალიან უცნაურად დიდი თავის ქალაქ უნდა აი ნაჭივჭავები რო ვახსენე მე აი ამ მოზარდს და მანდაც რაღაცა თითქოს დიდი არის ჩატეხილი რო იყო და ისა იმიტოა თუ რა ვიცი რა ხო აი ვერ გეტყვით ანთროპოლოგი როდესაც მოგვაწოდებს შედეგებს მე უფრო დაწვრილების შეგვეძლება ამ თემაზე საუბარი სამწუხარო ის თემა იყო კიდე რომ ჩვენ ვერ შევძლებთ ვერანაირი პალინოლოგიური ანალიზი აღება იმიტომ რომ სამარხი ფაქტიურად გათხრილი დაგხვდა და ჩვენ რომ ხო თანამედროვე ისინი მოხდება ჭურჭელში არ იყო ისე ჭურჭელი აღებული იყო და ანუ ესეთი იყო ღია იყო სამარხი და თვითონ ანთროპოლოგიური მასალას ფაქტიურად ჩანდა და მას კონტაქტი ჰქონდა მასა ჰაერთან და ადამიანებთან ასე რომ შედეგი იქნებოდა არარეალური და ამიტომ აზრი აღარ ჰქონდა ანალიზების აღება სამწუხაროდ და ესე ხო ნუ შეიძლება ერთი მოგწოდოთ ცნობა თიხის ნატეხებით იატაკი მოგებული იყო ასევე ჭობარეთის ერთ-ერთ სამარხში ქვაყუთი იყო ისიც და ზედ იყო მიცვალებული დაკრძალული რა თქმა უნდა თიხის ჭურჭელიც ახლდა თან მე მინდა ვთქვა რომ სამარხი არის ძალიან კარგად გათხრილი დიდი მადლობა დიდი მადლობა თქვენს ექსპედიციის წევრებს. ძალიან ახლო მდებარეობს სოფელ საფარლოსში, სადაც ჩვენ როგორც შენახსენე, გაითხარა 82 წელს
მსგავსი სამარხი, როგორც მე წავიკითხე ანგარიში და თქვენ მომაწოდეთ ინფორმაცია. ისიც ქვაყუთია, იქაც ორი ჭურჭელი იყო ჩატანებული, ძვლის კვირისთავი და იქ იატაკი მოგებული იყო ფილებით, ქვის ფილებით. ქვის ფილებით არის და კენკებითაც არის, როგორ არ არის და ის იშვიათობა შემთხვევაში ორი შემთხვევა უკვე გვაქვს, სადაც თიხის ნატეხებით არის იატაკი მოგებული. დიდი მადლობა ბატონო კახა ინფორმაციისათვის. მე მაქვს ერთი ცნობის სახით, როგორც ბატონო ბრძანა, გამარჯვებაშვილო. საქმე იმაში მდგომარეობს, რომ ლიტერატურას ალბათ თქვენ გაიცნობით ბუნებრივია საფუძვლიანად. წერომის მეორე სამაროვანზე ორმოში აღმოჩნდა დიდი დერგი, რომელზედაც დასვენებული იყო ტყვარაქსული მასალებთან ერთად ერთი ინდივიდი. აქედან გამომდინარე, ეს იქნება ნატეხებით შევსებული ორმო სამარხი თუ იქნება დიდ დერგზე გამართული სამარხი, ჩემი აზრით ერთი და იგივე რაღაც პრეცედენტი. ეს ერთი. მეორე ტყვარაქსის მასალებზე საუბრისას მე პირადად ჩემი აზრია, რა თქმა უნდა და სუბიექტური, ეს არ არის დიდუბე კიკეთისა და ეგრეთ წოდებული სამშვილდის დროინდელი ძეგლი. ეს შედარებით უფრო გვიანდელია, ჯამის მიხედვითაც ეს შანს, თუმცა ფორმები საკმაოდ არქაული არის. ასე რომ, როდესაც გაითვალისწინებთ ამას, თანაც დოქტორანტურასთან დაკავშირებით, მოთხოვთ ზოგიერთ საკითხთან დაკავშირებით, მართლაც გათხრილი არის ძეგლი ნორმალურად, კახა ალბათ ესრებოდა ამ გათხრებს და მე იმედი მაქვს, რომ მისი კოლეგები გვერდში ვინც არიან, ბევრ კიდე საინტერესო და აუცილებელ საკითხებში გაგარკვევენ, თუნდაც მეთოდიკასთან დაკავშირებით. დიდი მადლობა. გაბატონოთ ბატონო მაჟა. დიდი მადლობა. ვინმე სხვა მარსურს კიდე? კარგი, ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ნანა. პირიქით, დიდი მადლობა. მოგებას გისურვებთ. და გადავიდეთ მაშინ შემდეგ მოხსენებელზე.